სამშობლოს კარგად ვიცნობ. მომივლია კიდით კიდე, მართლის თქმით და გულწრფელობით, ჭირი ჭირზე გადავიკიდე. აქ მონობა ჭყვარის, ორპირობა სიბრძნე დიდი, დამას რჩებო მოედანი, ვისხერი მეტად ფლიდი. ბრავო, ეშე. ასე ჩემი სიყვარული. შენ ჩემ გულში ხარ, როგორ? შენ მიხვდი სათქმელს? არა, არ გიშვებში ჩემ. ლექსი, აქ ტაში საყურელად გერარი, ვარდო. ლექსი სიღრმეს უნდა მიხვდე, სიღრმეს. კაცმე, ეს დაბუდება იორვარინა თქვა. სიღრმეში ჩემ. შენ რო იცი? მე ძაღლს დავერ. კაცმე, გოგი გოგო იყო, ეს კაცმლები ეს წასვლა თუკი. აი, მე ნიკოში მამი დაშველე. მოგლესი გოგოარი, ნაზი. შე, კარკე გოგო. შე ჟობე, მამა მიშმა, ძალიან დიდი პული ჟოერთა ჩვენ ერთი ყოველდღიურ საერთოდ სიმართლე არის განათლებაზე თუ არა საუბარდო უმაღლესზე სიმართლე თუ გინდა ყველას გასაგონოთ აკვე 10 ქალი მაინც მეკუთვნით მინიმუმ 11 ეს არის სიმართლე ეს არის ჩარტი დამედი და ჩემ შუშვანაა ხარ ვაფშე და შუშვანაა განათლება აქვს შევდებით ერთმანეთს ჩემ ჩირში მომი მეიზე ამან ახა აერი ხა ვალერი რაღაცები ახა არიგა გამაზეს იმდენი ციგრი აქ წაკითხული რომ მაგარ აღა ისნები ჩემსკენ ას ყორცნა შოდოს მო სან არ იყავი შვილი ვაკანა შენ ახლაგაცი ხარ ეგ რაღა თქვენ თუ ისგონიათ რომ ერთი არიგა გამაზეს შემევიდა თავდახრი შოდენე მოხვიდი არიგა ზამია თავდახრი შუა დამჭრიმი ჯო ყველაფერს აგელოზივით მომში არ შეგენ შენ მე რე ნუგზარი ბენაშენ არ ვილაპარაკებ აი შეჭემამ მამ მაგრეს ვილაპარაკ მასი აღა მე შუფრაჟე ხორდება მაგის მო ჩემ ძმას მივიყვანს მო და მარტო ვიტყვით ჩვენ სიყვარ შეს დეველაპარაკებიო სიყვარული დეველაპარაკებიო მაგრამ ყველანაირად იგებს მო დამელოდე მანქანაში მანქანა სად არის ძმა მანქანა მუხო უხერხული ყოველთვის უნდა იყოს მოჯავს სიყარული და სიგეთე მე არ გვახა ძალიან გულგულად დავში ახლა მე აი არ გიეს მო ოჯახ თქვენია კაცო შენ შემოხედი თავდახრილი მაგრამ ამ კაი ახლა არ გაჩედი ბოლო შვილი იყო გარესაჩუქარია ნარდი თან სონაზე გაკეთებულიო ბიჭო დაუფიქრდი გასო ხო მაგარესაჩუქარიას მაგრამ ტოიოტა ჯობია დვესტი აუ ასე არა ხარ ერთი წუთით მეუნები ხო მაიცი რა იყო ხუთი იყოს მეგრელი ხარ ჯიმა ო იმეგრელი ვარ? შენც მეგრელი ხარ? აუ, ვინ არის ეს სეტერი, ეს მეძებარი იმენა ნახა. წარმოადგენა საფუთები. სასია მომნოა. ანთია ბერდია. ო, ენდი გეკორტკონჯია. ტი ბუფალო შევარე გოსი? ხო, ბუფალო შევარე. საფუთე ფამიღე მაგვარს განაპარნიკიც გავა, გაიჭirdო. ჭირი კამაცალი. რაც უნდა ეხლა ამას საფუთები ძმაო, რა აქ დასამალი მეგრელი კაცია. წადი ბიჭო. ჭიმებ გამნართინი ასე მალას. ხალბატონ თქვენ უკვე მომბზენით სულ ახალი გამოძახებული მყავს პატრული იქ არის რაღაც ხოჭოს მაგვარი ძალიან მეშინია აღოთ არის როოდ გთხოვთ ძალიან მეშინია მიშველეთ ახეს შენბი შენბი ჩვენ არა იმასტი ხარჩ ბიჭო ჩვენი რო იყო ემზარა აბა გიხსენე რამდენჯერ მოსულა ნამესოში და აპა ემზარა სიყვარული აპაც მაგა რა არა ემზარა თუ არ უნდა არ უნდა ძმო მასი არის რამ ხელა სიყვარული უნდა რო კაცმა ჩაგიდვა სკოლში და შენ ვერ ხვდები ძმო მე ვერ ხვდები ნუგო ნუგო გიკვირ ვერ ხვდები ვერ ხვდები ან ვერ ხვდები ან არ ხვდები რასა ნუგო რასა ძმა ერთი მითხარი რა ვერ ხვდები რას ვერ ხვდები ბიჭო მადი მე შენ გეტყვი მადი მე შენ გეტყვი სიმართლეს მე ვედა შენი ალგე რა წაიყარა შენ მე დასტუ გაძრავი მე რა გააკეთა იმ ხელა მორიდება ქონა ბიჭო იმ ხელა სიყვარული ქონა ნუგზარა ჩუბენიძეს მე ეს ირაფერ მოკიდა შენ გაგგეძილი ცოლი და მე იყარა ცოლა ეგ არის სიმართლე თქვენ მოგიჭყნავ დედის ძრას ძმა ძალიან კარგი. სიმართლეს უყოლასნის. რობერტო, იმდღეს მამკალი ქერო, სიმართლეს თვალებს ვერ გოუსულებს ნუგზარა ჩუმინზე რა. შეიძლება გინდა. თხირკა მაკეთო მაჯიმა. მარა კონმე მოდი ნუ უკულ. თინა ვარო, ბახოეთ ეშვაორე ხო? არ ზოთეშ ეძი ვამიზუა. ეშ, ბუფალოს ორნანო კორტხონჯიე. კომ დოა.
ვიოჩინეთ მიდინს ბო. ხომ არ დაგეხმარო ჯიმა? რა ხდება ბიჭო? გამომართვი ეს დაადები ხელბურგილები და წამიიღე სამართლოში. აა რიგაცო ეს? ბორბონია? კალია ყოფილა. ისე მაგრა გადარჩი შენ დღეს. გავაიება მოკითხო ბუფალოს. გაიხარე. ბაჭკო, შენ მოკალი კალია. ხო ლუიზა. ზერა ქუდე. უნივერსიტეტიდან ვარ ჯგუფი წასულები დედიკო ტრაფიკინგებს. ხო. კი, ლექტორების სულ ყოველას იმ ერთი ვაფშე მაგარი. მისმე, ალო, დედა, ლუიზ, გესმის გოგო? ხო. 50 ლარს გირიცხავს იმ? ასილერით ისინი იყიდე სასუქების იმ ჩვენობისით მიეყარე იმას, ხო? 50 ლარს შენ შეიძლება. ნუ გზარას არ მიცე იცოდე თუ არა გავა ბიჭაზე მოუყვება ბიჭებს და გავიგებ ყველაფერს იცოდე. გესმის? კაი. არა დედა, ისე რა ქვია? არა რა მოერა მე ვიპარე დედა. იმ სტიპენდია ვიღებდი. კაი დაგირეკა გასუხები. ვიდან არ მიგი არაფერი ვაფშე სიმონე განა არა ბატონო სხვა რაღაცაზე გაწუხე ოთახის დაალაგება ხომ არ გნებავთ ჰე არა არ მინდა სიმონე მეგობარო სასტუმროში იმიტომ ჩემი ნებავთ ირო როგაკი ოთახები ვალაგობ რა არა ჩვენ დაგილაგებთ ბატონო არ თქვი რაზე წუხდები სიმონე დავა გოგო ადეგი პესა სიმონე დირექტორი იყო მოსული ახლა მაჭვა სიმონე არის რატო ხარ დაგანა ჩაჭი მუნოთო ჩემი ნებავთ ირო სიმონე ადეგი პესა გათხოვება არ გინდა სიმონე რა ჩემი ნებავთ ახალგაზრდა გოგო ხარ სიმონე ესე იგი ტიპებს ჩემი ნებავთ ირო ირე და რვოტირე აპუკუდუდა უნდა გისნათ ყველაფერი სიმ. ან დირექტორის მემერიდება. ან კაცის მემერიდება რომ ჩამომაგო ძალიან დიდი მორიტება და პატევის ჩემო მაგშენ მოყვანის ხიდანა გაუნაბი რომ ახანა ეზოში მე ჩემო მას თუმარი არავინარ მესარება საერთოდ ვინც არ უნდა იყოს ეს იმე მე რა სხვა თქვი რამე? ხო არა, მაგრამ ხო ერთი დაიგიოს ლაპარაკი. აჰ, ხო ლუიზა. აკეთე, გიტყას სამია შემა რაღაცა ხდება, ანუ გზარე. ვიშველოდები ძიშკანო მოგიღიაღები. არავის კაცო, აკეთე სამია ჩემი პირდა რა მოვა მაქსი თქვენ. არაფერი ძმა. კლიენტები არიან. კაი, შემორძალო, ნუ იცხოდი ახლა ი ცენების გაკეთება. შახლის კლიენტურას ველოდები. ხო. კაი. ماشي ميك გადავალ ახლა უკან ჩემს და ჩემი სამოსახლო რომელიც მაგდა არ შეგაცუხებს მო უარავის ქერო დედამიწამროიჩიდე და ჩემ რო მე დამიტო კი საბუთები და ხანა მაგნო გზარე კატატი კატე ის და ტენიშენ ქერო გზარე არი მასკნა მგს მამცანდით მამცანდით და კარე კატხაჭაბს მაინც გადავაკრანდი ა უნდა გასვენებს მამულა ჩუბინიძე ალო რომელი ხარ ვარ? სს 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 ვერ გიცანის იმ ვისი საყვედავს ვიბრა? სასიკო ძამია სასუნა სასაჭია სიმონ სასულა მაგნეირა გაძე ტელეფონში. ნუ მეტყვითხო სიმონ ხო გითხარი ერთხელ რა პირველ დარეკოზე სიმონ? ბაზარი არ არის სასუნა სასაჭია სასიკო ძამია ბაზარი არ არის ბიჭო მესმის მაგნეირა გაძეები რა მაგრამ აღარ მითხრა ხოლმე თუ შეიძლება სასუნა ძამიკ. ხო კე ბეჭა გირიცხე 50 მანეთის სასიკო ძამიკო. ახა გირიცხე 350 მანეთის სასიკო ძამიკო და ეგარი სიმ ბაკურიანში ვიყავი მაკფულისის სასუნა ძამიკო. კაი ამ წელი დავიდევ ისი. ჩემი დედაბად. დაიკიდე მოგეშვე ბატანჯო. ყოილა შენი თავი ერთე ტანჯო. იაკოს მამა. ისმენ ძმა. აა, სიმო გელადებოდი, სიმო გელადებოდი.
მეთქი სადაი თქოს ვა? მომხედე სიმონაგება ძმა. გვილა მოსასვლელში 500 სასტუმოში და აქამდე ამოდით, სიმო, აქინა მინდა და რაღაცა დაგიყვანოთ, სიმო, თქვენ ხო თქვენედგებულობთ ძმა, რაღაცა შეკითხები გიგვიჩნდება მე და მე მეკითხები მესენჯერი და ინსტაგრამი და მაგალე. მოდი ძმა, თვითონი ვიცხარ, სიმო, ბარაკი, ლაპარაკი, ლაპარაკი, ლაპარაკი. დავაი, საუბარი, ლაპარაკი, ლაპარაკი, ლაპარაკი. ძემო დახდებოდა? არაფერი დაიკო ვიღაცა სიმო. აპირს გაუკიდო გაბურია და გაახშულა იქაურო. ბოდიში? აი რა ბოდიში შენაშულა შეხარო. ისინიც კი რამს არ აფერმეთქი ყველაზე დაიჭიდე. ტოპი მოდი იქ. ჩამა შენს გასწავლო სატოები შეჩემა ეცერ დავამუხამებიე. ეში ესა. ჰა? ეი ბანაო. ჰა? იგი. ხელი შეჭე. ჰა? ჰა? ეი ბაცმა რაგონია მე ვიღაცა ეცერება მაგნე რაღაცა. აა რა ვაფშე მგონია. მაა? გათობა ბაზარია, ძმა, მაგდალი. სიყავი, მაინც სიყავია ტანჯექს. ბლას იყურული, შენ შემო ფული, მე გეთი ჩოლო მე ჩიგინგა და ფული ჩიგინგა ჩემიდე და ვოტი რიათი ქა მოკი დეკა. უკები რას მოკ. რას გაყვით, შენ შემო ჩემიდე და ვოტი მით, მე ბარემ და მამამისი გაგვთანია, საცხოვრებდა იქო მამიკო სახში ხავავს. დე. ძალიან ლამაზი ხეხილიანი ეს ვაი, ძალიან მომეწონა. ლამაზია, ხაზადო, აბა რა არის? ხო ლამაზი, თუ არის მაგით ჩემო მათო გადაწყვეტილები ვარ, მე და ჩემი მეუღლე მაგის მოვლით, მაგრამ ჩემი შეიძლება დაგიწმიანდე მაგა და არ იქ მოვიდა, უთან გავაკეთო ოსახლი. სახლი ზათოლიერებათ შეიძლება შარ სახლში. თუ შეიძლება ხაზადო, ვაპარ შეიძლება. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიხევი ლუდა, მიხევი. ხო, რა იყო დაია? ჩემო მასო, იმდანი პატები, მე ახა. სამია შენი საძინებაში ნუ შეიყვანებ ხალხს. ეჩე მოდაია, თუ იგინე სუბაგანდი არ იქნება. მამიდა, კაფლი ხო არ მოგიტანო? კაფლი კი არა, მამიდა, ეხლა კალიტოში მეთხის წამალიყრე და მოხვედა და მამიდანა ისე მამიდა. არე ნერვიულო მამიდა, მე წაგიყვან შენი ჩემთანი. აბა ამ მათ შევაჭმევიო შენი თავი. კი განაცხოს მამიდა. გასაღებ, გასაღებ, რომ მომიტანო. რა რა არის ზო, აბა რა ვერ არის. რა თუ იყოს მასესიმო. კი, გეგმიო. ჩვენ ისმის. მე ისე და მე ისე. რა რა შედაგელა? არ შეიძლება. შენობში თამი გადაგერეცო. მე ისა 4 რაღაც წადი. რა ისა, ბიჭო, დირექტორს გაგაზნოს იმას, ლენი. აა, ორი ხარ. ჩამედი მე მოშორდენად. მოშორდენად მე რა შიმრემ ბიჭო მე რა ხო ხო არის ძმაო შენ ხო შაბუთით არის შენ მედი მე რა მე რაში გაკავარ იმაში ნუ დაწნარ ნუ იშნერებს ისინი კლიენტები არიან ბიჭო იმათ რა დააშავეს მე რა დავარ მე დავაშავე ძმაო მაშინ რა მე რა დავარ მე სიყვარული და კაცობა შემდე მე რა დამიშავებია ჩემ ძმას ამერი მაგრამ კაცობა და სიყვარული მე მაგი დანაშაული თორე მე ძალიან დიდი დანაშაული მაქვს აიგე მე რა ძალიან დანაშაული მაქვს როგორ მე მაგ თუ მაგ დანაშაული მეც რა დავაშავე სიმართლე თუ გინდა რა გითხრა მე დიდი სიყვარული და ურთიერთ ტოლვა დავაშავე. ეს არის იმას. აი, ნუ მოთყალი. რა იყო შეჩემ? რას გვაჩოდებ თავსავე? რა? რა? შეკვინდა რასო? მაღაზიაში ვერ შედიხარ ისე. ნებისმიერ თაკანი ქალი ვარ და გესტრასტოს ვი. ახლა ეგე. ახლა აბა რო ისე. შე, გაგარ და შამამჩენები. მე რა შამამჩენები ხარ რაცში? მე რა მე მოგიყვანო. ისე რამდენად ვყიდი სახსო? ძამია შენ მა. ჩერი ეს სახსო. ძმა კაც შენი არის ძმაო და მე დაკითხე. ვიცი ძმაკაცია? აა, არ არის. აი, თქვენ არ ძმაკაცობთ, არა? მე რა ვიმე, მე ძმაკაცური დევინახე ძმაო რა, შენ დაყვები შოკოზე მაღაზია რა, რა ვიციო. ერთხელ წავყევი მაგ დადოსთვის არ გადამაყოლე თანე, ო? ღმერთ მოგაგაყოლო, ღმერთ 10000-ზე გაგაყოლო ძმაო, მე მაგიგე, იკუციში გაყევი, თუ გაგიშოს მამიდაშენი, გაყევი გელა გამოყევი. ე, ამასაკეთ, ასე რომ მოჭი. სუ ჩემი ეს იასია. უკებ? ბოდიში მომეთხოვია, მან კაცო დეველოპერო, ჩემ ეზოვაგეში, თუ შეიძლება, თუ არ დაგხიდელა წავალ კაცო. ლაბარაო, თუნხან ზამე, ჰო. აბა ბჭო, მე ხახილი გერონდე მეტის ამეშოს. მე ამეშოს დედის პროდე მეტის. ამე დედი დინა. მაგაში ხარ მარტო, ხოლმე რა არის ეს ხალხი უგონო. კაცი კიდე გამოდია იონეზმა შენ მაგნეიშეში განაგავთაი ისა სილაი ძმა ჭიათულაში 1000 ლარს ღეს იმ ვიღაც ბოშებსო ლაი სათმედი ზადი ძმა და ჯოი დოიგი პეშკები აშენება მე მაგია შენ ვერ გაჯერებ სიმო რომ მე ფული აგარ მაქსიმუმ და რაფერ მომიგია ინა რიკა 1000 ლარი კი არა 1000 ლარი კი კაპიკებ თო დო ხა ძმა ამდენი სასიკა მოდი ძამიკო ჩემი დედა რო ტირე სიმო ჩქარობ ძალიან ღამე გამთ კი არა როგორც ეშებიცი
როგორ მიდის რემონტებია? ჰა, დაიწყეს რემონტის თემები და ის ის ტიპიკო ზამიკო სიმონმა ძალიან მეტყოლება ბრად. ტიპს შეეუბრები სიმონ. ის მე შემოძმო, არა? ხო, რას მისმენ ბრად გაზრე, ჩემი დედა როტირებ ძალიან ჩქარო ბრად. მე რა უნდა გავაზრო, ბიჭო? ფული თქვენ გაქვს მოსატანი. რა ფული მაქვს მოსატანი, რა? ბიჭო, სახლი თქვენ არ და, სახლი. სახლი, ხო, აზარია, მეთქიცი. ჩემ მე რა გინე ბრად, მაგის ფულია, ჩაგირიცხე სიმონ. რა ფული, ბიჭო, 30 ლარზე მე უნდა. მაგ 30 ლარი ვაფშე არ იყო გათვალისწინებული, ბრატ, 30 ერთხელ შეგერიცხე. 50, ერთხელ და 51 ერთხელ შეურიცხე, ბრატ, ჩემი დედა რო თქვა. ფული ერთად და ისე. და დაგერიცხე, დაგერიცხე, იყო ეს ტიპის საუბარზე ჩემი დედა. მე ეს სიკო ზამიკო, ხო გითხრი, მაგ ნენე ლავანაზღაური, ბრატ. რატომ მაჭერ წიხსიმ? ტოპე. ხელი გაქვს ჩარტყმული. შენ პირდი გელოვდები, ზმა? იესნია მე ძმა სიმონ. ხედავ, ჩვენ სამი გამქცევებს გავა. აგი ძმა ამკას მიყავს სიმონ საუბარი და აჩვენოთ ძმა საჭირო თუ მე ამას ჩავთვლიყავი და მე საუბარში, იმიტომ თავისთავად მე მგონი შენივე თათფეს საუბარს თავს სიმონ და აიავი ძმა ბევეები სიმონ. ო. ძალიან კარგი, ხო და გელოვდები რა. მე ისე რას მელოდები, ბრო, სასიდე, ჩამომიტანე, წვილა ჩამომიყვანე, ახლა ეგზაზე რა. მოგიტან, ბიჭო, ჩამოგიტან, ეს ფილმი. იმიტომ ვეგახსნოდი სიმონ, იმიტომ ვეგახსნოდი სიმონ, სათეთერო ვაღარ თქონი ესე, ვეღარ ხარ ის ტანჯულა მაგის. აი ფერი ამინაც მა. რა თუ აძლევ ამ კაცს პოსი. გევასება ხო? მე მოგახალე. გაჯვარს აკანასი. რა თუ ეროზნებ სიმონ? რა თუ ეროზნებ სიმონ? ჩემი დედა როტირი მოსეულიო კაცურად მოსულიყო ადამიანურად სიმონ. ზდელობიანად ბიჭურად კაცურად ადამიანურად. 500-ზე კი არ მაგ საუბარ 30-ს მიმზამდი ბრო. так მაგდენში ჩემა. რა ბოლი შემჩემოდა ჩემი დედა რო. შემარდა პარიკ მახელი ხო არ გონი ვარ ჩემა. ბაკორიანი და ჩემოსდო სასტუმრო გოგუები სიმონ ზმანები უნდა დაბიტრი და იყო ჩემი ჯეკბოდი ბრო. ჯეკბოდი სიმონ. ამია ჯეკმოდი გოგოები ხო გაგ მასეს ე დღეში გამბორცი ძალიან კაკი ძმა ე უშე სტები გზამი სამაგიერ შემდეგ წმინდა თვალები სიმა შენ ახსი მე ერთი ორი წელიწადი მარიამო საგანმე ეკითხა რაი გაგიტრხდა შენ ჩემო ამ ხელას იმ შეყოფილა ბატონო არა ი ჩემი ძმის სამოსახლო არის მოგძანდი ол შემთხვევაში მოგვეწონა ეზოც და სახლიც. რა ხმა უწონა რა შვილო ისეთე კარგი? ეზო ბაკი არის ასე, სამარც გადახოლილა ბიზანი. ბატონო მუხრან, მოკლედ ბევრი ვარ ვილაპარაკოთ. მოგვეწონა სახლი ჩვენ, მაგრამ ერთი ორი დღე უნდა გვაცადოთ, ხო? იცით, ეხა სახლის კიდო არ არის ესეთი ადგილი. არ არის შვილო, არ არის ამ ადგილი რა არის ამ დროებაში. ამ ფაზეს თუ შევთანხმდები? შევთანხმდები ძმა, აბა არ შევთანხმდები. მაშინ დაგემშვიდობებით. თქვენი ტელეფონი მაგ და დაგირეკავთ. აგა შენებს ღმერთი. აბა ე გელოდები იცო? ავაცილებ მუხრანე არ და ისონე ხოთერე არის ყოჩი და დამთამათ. აღარ დაკარგო შენი სათითე, აჰა. გაიხერე სოსლანი სიმოსა. სოსო ძმა, სოსო მქვია რა და დამიძახე სოსო. გავიწოლე სიმო სოსორიო. გაიხერე. ანჯექს ქვეჩქაება ძმა. არა და ვაფშე საერთოდ მეჩქარება სიმ. მე მივედი ტოპია უკვე ძამიკო სიმ. დავაი სოსორიო. მე მივედი. ის ის დამარეკი ძმა იმკას. ხო ხა ეს დოეკო ბიჭი და კიტკაცონო საღა ლოყებში ძმა მაგის გულისო. რა გინე ბიჭი რა ვარ გამიტრაკე საქმე სიმ შეიძლება რა გეთქვა მაკასთან დარაიყოს და ნახოს მე მოპირებდი. დაჟე ჩემი დედა როტი ტარასასაც უნდა წეპატი. ერთი ორი ვიბრატორი უნდა უთრიო ყოველ მიზეს გარეშე ბრო. აი ძმა, ბაბუა ჩემი თუ შენი საღადაოა, მაგასაც გავალკოთ ჩვენ ოჯახში. რა სატყემალაძე რა ფერე ჩემი საღადაოა. მაგაცონა ფილო ესე იგი. ხო, ძალიან ლამაზი ეზო. ძალიან ძალიან ჩაწყვეტელები ვართ მე და ჩემი მეუღლეი ამე. ეს სადაც კარგი მხარე არის ჯაჭია თუ ძალიან კარგი მარათი და სოფალიც იმ ნაირი კარგია დანი წყალი გაზი რა მე თუ გზაი. ყველაფერი გვაქვს. სამეზობლო უნდა ეკითხო შენ ქალაქელი გოგო ხო ხა. ბარეთ ყრო რამე მე ვისაკვიცი ამ თობაში და ვერ ნავხევა ქაუ ამ ტერიტორიაზე. ეს სადაც სამეზობლო ხან. სულ ყველა კარტიას ყავასვა მე ამ დაყოლებაზე. ეგეთ უკვე გაღმასვა ხალხი არ მეტე შვილო მეტე. და კარგი რაღაცებს მეუნდეთ ფიქრებით გადმოვედი ხო? აა გადმოდით გამოთქვა გადახეთ მამაზეც. კი შვილო. ძალიან მომეწონა, ძალიან ლამაზია. როგორი ამინდები იცის აქეთ? რა მეცე შვილო ამინდი? ყველანაირი არის რაც კი არსებობს საერთოდ. თავლი თუ იცის? ო თავლი 2 მეტრო იცის თუ მევიდა გადაშენდა იმის ფერფლი ხო? რა ვარა. ჩემე ეს ნუ გზარეს ხანდა. გზარეს ხანდა. ხო თავარი ჩავარდნი. ვაი მესაც. საწალი ხო? ხო და გოგო. გასო ასე ჩაულებრივი მოწმანდელი ამედი, ვარსკვლავებიანი წაი წინაღამას ყველაფერი ესა და დილას დაიღუპა საწალი. დაიღუპა საწალი, ამავარდა კარბოგი, თოვლი, იმნაირი, მეის პოს, იმის პერფლი. ხო და ვერები ყვანე, სასაფლაოზე დავასაფლავეთ ახლა ლეგვის ძირში შე რომ მეკაწონა წახ. ვინ მე რას ვერ? ხო, ხომ რა?
გაფთხო? რა თქმა უნდა, კაცო, თუ საფლავებს ვარ დავტავებდი ხა, და მე წაინ. არა, გოგო, არ შემიასი ათრა იყო. მე ახალი მოყვანილები ყავი ერთ ესპესე, მაშინ ადენი იყო წყალი არაფერი არ იყო აქანა. კაკაკანდებოდე, თუ რა მეკანა ვარ, შვილო ჩვენა ყოველთვის. კაკაკანდებო, კაკი წყალი ხარ ძალიან მამეწონა წელაკე. მე ეს საქმე არ ქონა ხარ ლუიზა დარბაიძეს, გუშინდელ ბოშებს, აი და ჩემი 20 წლის ნაცვალები საქონ. ყვანცა! აი ეგარი შებეროა, უბერეო, ტანჯექს, აი ეგარი უბერეო რა. გილოცავ. ბოლო დონეზე თან. გილოცავ. ვიზიკი ჩემი დედა გადერას მილოცავ, სიმონ ჩემი დედა რო სასტუმრო გედა ვიხედე, სიმონ ეს უფრო გედა ვიხედე, ეგ იყო ჩემი ჯეკბოდი რა. აი მაიცა ეხლა შეგაი კაცო ფული თუ არ ქონდა მე რას მაძლებდი ხო არა ბიძი მაგის ორი კაპიკი სულ აქვს ტანჯულა სიმონ შენერი кай ხას პატები როცა ეს ბიძი ხვაზე ხეს მე გაგიტყდეს მასტია იმენა უხერხულობის დირექტორი შენ ხო ხარ ხერხეულობი მე შენდა გულაპარაკი რაღაცა ჰები გაგივლია სიმონ ხო არ გადაო რამინა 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 აბედე გულაპარაკა აა ის აა ბიძი არაფერი ბიჭო უცებ უცებ გაიჭითა და გავშრი მეთქი რა ვქნა მოვიდა თან და შილი შილი არ გამიტო ბაცმობოში ხავთ არა ბიჭო ძაღლი ყავს სეტერი ძაღლი როარი ესპანიელი ესპანიელი ინგლისური ესპანიელი მე აა და მაგ აა მაგ ძაღლი დაგიტოვა და შეაჭდა მაღაზიაში მე ო ეს ძაღლი მომცა და ორი წუთი შევიდა მაღაზიაში ორი წუთი რა მე დეტოვებია ცოტა მეტი ხანი სიმო რას უზამდი იმ ძას აუ ჩემი დედა არ ვეტინე სიმო ტოპი ნახე რას უმბობს დღევანდელი შვილი მშობლებს პატივს ერთზე აუ ამ კაცს რა ხა ლუიზ ამცელი დაგირიკო ჩემი დედა არ ვეტინე აღარ დამინიკო ჯერესი მაზე რაღაცა ვეუთხავი და კამერია რაღაცა აი რაც მაგა აღშერა ფერი არ ვიცოდი პირველად ნახე და ვიცი რომ ზაღლი ყავს ინგლისური მეტი არაფერი ბიჭი ჩვენი ძმა მაგნაირი ზაღლი რომ დაეთრიოს იმ და დაელაპარაკები საღამოობით ჩვენი ძმა ამ დაიგებს იმ ამას დაუდებით ეს კაკაშოებს მაიცა ნახე რა გაარტყათო არა ინგლისურის დავლის ამიშო ხა აუ ბოსდიშვილი ნახა პრობლემა ჩემი დედა არ ვატირეს იმუნა დაინახები ბიჭო შენ ზაღლი დაიძრიებ რა და ძალიან არ გეიგო სახა იმ შენ მაშინო ჩემი დედა არ ვატირეს იმუნა ის ზაღლი ინგლისურად დაგებს იმუნა თუ სომხურად დაგებს რა ჩამოდი ჩამოდი არადა წევან მაგრამ უარწყა ეცა გადაო ბიჭო მაგი ერთი წამის მაგ თენცხოვება აი ასია აი თენცხოვება აი გონი აბა რა გაატყობა მე ორ დღეს კითხავ და აბსოლუტური კედელი რომ გიბლიასა მორთმა იყო გურში სიმონი განაკაზინოში ბრატ ჩემი დედა არ ვატი ბიძია როგორ მოწინდა ბურები არა ნუ ასკენი სიმონი მოფხიზი და რაღაცა მაგდენი გული და ყველა ყველაზე ხას წრუპიე დამცინო და ამცირეოდენ თახაზე წაგივიდა გული მაგზე მე ვაფშე დამჭიდა მომაწევია ეს რაღაცა უხიადია მანდ მურაბა ვეც თავი გევიგეს ვეც პოლო გევიგეს გევიჩნე რაღაცა არ ამ ქვეყნი იზმენაში სიმონი ჩემი ხარ თავი ასე ეს მე ვიდა და ჰაგამევიდა ბოლოს იმ ეს ერთი ვაგონი ფული ერთი ვაგონი კი არა ეს გეთხაი შეჩემა რამდენი იყო ვიცოდე რა იყო რამე ვიგე შეჩემა ალა ჩემი დედა არ ვატირე 5000 ლარს მარტო ჯინტონი გედავლია დგუში რა ეგ იყო ჩემი ფული ჯეკპოტი რა 5000 ჯინტონი იყო საღოლ გელოცა ნუ რას მილოცა ბიზი ჩემი დედა არ ვატირე სიმონ რა დამჭაი ფული და სასტუმრო ჯინტონიკები სიმონ ეს სუფრა სიმონ შენ რაღაცა დაგეხარ ტოპი ეს მანე უგი და ეს ბრასლეტი ეს ბრასლეტი საღა დღეს ხედავ სიმონ ხოლმე და ვალ ნომერ დაბრა გენაცვალე შენ გენაცვალე ничего не знаю слишком долго мы тут задержались мама совершенно одна кого дом продаёшь за любую цену Мама, чеби, нацолев наджахирали, урбанет ад, рана ира гавидо, гого. Первому же клиенту, чтобы отдал за любую цену. Все, я сказала. Тейца, депатарахани, да гавкиди, цават, да гавкиди, да цават, цават, хо, цават. Шенка, как проталеп кайс. რედაქსი, რედაქსი ჩემი დედა არ ვატირეს იმ ორი კაპიკი მე ვიგე და ჩემო ძებრად. მას мама ჩემს ხოდი მაგიწოს და ეთლა სიმო შენა წამოყოლოდი მათხოვნად. სერი. ერთი წუთი. ბიჭი ძალიან მაგი ისეთი რაღაც არის, სიმო შეკუჭე რაღაცა.
ასეთი ხოლაფერია. ასეთი ხი არა, ჩემთან ვერ ვიდებ პოსტას, მე საპასუხო შევიდებ. ჩატოლი ჩემი ცხოვრების გატან სიმონ. არ არის პრობლემა გენაცვალე, ამარჯობა. სამიდი ხა, შეჭიმე წყალობა გუდაისი არის. აუ, ასე ზოდები ყავდები. ხოლაფერი ფასებს ითხოვენ ტუალეტში ძმა, ამუღამებს სიმონ. ბიჭი, შენ არის მელეხებია. მიდი დეითრი წვენები სიმ. მე წვენები, მილიონები დიშავე, თეთრია და ნიხაზია ძმა. სად ვიყავით ბრატ? სადა კი მე ვიხადე ბრატ? მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდი? მე გენატრე ბრატ. მაგრამ კითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგიხარჯა ბრატ. ერთი პარა დაჭა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევი და ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდია მისანი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცია და მასა დაბოდა ასი პავდა ვე ამინ გეიგერს ბაზაი ამინ ამათან. მასა გვისმენს და ტანჯულა და ტოპია ევროპიდან ჯუბია, უფრო ჩვენი პონტია. ანჯულა, ტოპია, ბოშობიდან მოდიან. რამეგინა? მოდია. რამეგინა? მოდია. დიდი გეგმები გვაჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ. ჯერ ვერ ვიმართეთ, ვერ მარაგები მარტელი ჩვენს. დიდი გეგმები გვაჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ. წინ არის ჯერ. ტოპე არასწორებს, ანუ უტადებს, არის ფაქტი. შეთესლო ვაჟამშაველაზე, რა თქვი? რა გეგონა, გევი მათე და გავქრი. რამდენ ხანგელოდეთ ვინმე რამეს ჩაკრი? დაბრუნებულა, ტოპე ტანჯულა, ისევე ვარ ძველებურად. ჩალიჩი პეტერე, ქალები, მანქანა, პლანები, სადარი, სადანა. სადარი ფულები, ვისარა ფულები, მოგვიცი, ნეკოლი, აქანა. და მერე მე ვიცი, ვედერე. ბაზაია, აპაია. სიკვე შეტოპილია, ბიჭო ტოპე თავის პიროვნებით კმაყოფილია. ტანჯულა და ტოპია ბავშვობიდან მოდია. რამეგინა? მოდია. რამეგინა? მოდია, გიყურებ ჯია დურაში ჯამენო. დიდი გეგმები გვაჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ. ჯერ ვერ ვიმართეთ, ვერ მარაგები მარტელი ჩვენს. დიდი გეგმები გვაჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ. წინ არის ჯერ, ვერ ვიმართეთ ჩვენს. გიყურეთ ოგი.